მოგესალმებით. საგამშვიდობის მახარებს თქვენთან შეხვედრა ტრადიციულად. კი ბატონო, ჩვენს გვახარებს, მოდით ვილაპარაკოთ პირველ რიგში რა გადაწყვეტილებისკენ იხრებით პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით. თქვენ სოციალურ ქსელში რაღაც აქტივობა წამოიწყეთ ამასთან დაკავშირებით, საზოგადოებრივი აზრი როგორ არის? მე რა გადაწყვეტილებაზეც ვიხრებოდი, ეს გამოხატეს საჯარო და იცის ქვეყანამაც და მსოფლიო თანამეგობრობამაც. ჩემი მიზანი იყო პარლამენტის ბლოკირება, რომ იქ არ შესულიყო ოპოზიცია და ოლიგარქი გამხდარიყო იძულებული ჩაეტარებინა ახალი არჩევნები, გამოგვეცვალა ხელისუფლება და დაგვებრუნებინა ქვეყანა ხალხისთვის. ვინაიდან ოპოზიცია ცნობილი თუ უცნობი მიზეზების გამო შევიდა პარლამენტში, გამოვიდა რომ მარტო მე ვარ ბოიკოტის რეჟიმში, ანუ არ შევედი. მიუხედავად იმისა, რომ განცხადება დავწერე გამოსვლაზე, უარი მითხრეს, ბოიკოტშიც არ ხის უფლებამოსილების შეწყვეტაზე, ამიტომ პარტიაში წარმოიქმნა აზრი, რომ იქნები ჯობია გარედან კი არა, შიგ-პირში უთხრა სათქმელი, აი ორგანიზებულ დამნაშავეთა ჯგუფს, რომელსაც თავი გონია პარლამენტი და პოლიტიკური მმართველი ძალა. რა თქმა უნდა, ეს ჩემი სურვილი არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ ახლა ხო წარმოგიდგენიათ ხელისუფლებაში მოსვლისთვის ვიბძვი, რომ ხალხს გამოადგეს ეს მოსვლა და რა ჩემს ჯიბეს და ჩვენს საკუთარ ოჯახებს. და ეს არ მოხდა 21 წელია და მე მარტო უნდა შევიდე იმ პარლამენტში და როგორი ამბავი ახლა ამ უაზრო კრიმინალი ადამიანების დამცინავი სახის ატანა. თუნდაც ადამიანურად, ხო? მაგრამ მე განვაცხადე რომ მზად ვარ, ეს ყველაფერი ავიტანო, ჩემი სამშობლოს და ქვეყნის გამო თუ სოციალური გამოკითხვის დროს სოცქსელში მოსახლეობა ამას მხარს დაუჭერს და მასობრივად მიდის. შედის 92% მინიმუმ. კი ბატონო, დღეს ბრიფინგი გამართეს, რა წინააღმდეგობას აწყდებით? აი, ფიქრობთ რომ რაიმე პრობლემა იქნება ამ მხრივ? ჯერ ხო არ მითხრეს უფლებამოსილების შეწყვეტაზე. რადგან იყვნენ დარწმუნებული რომ მე არ შევიდოდი იქ, ეგეთი აზრი არ დაიბადებოდა. ეხლა როგორც კი გაიგეს რომ ეს შეიძლება მოხდეს, ვიმეორებ ეს გადაწყვეტილი არ არის ჯერ. შემდგომში გადაწყდება და ამას გამოაცხადებთ, დაიწყეს საუბარი უფლებამოსილების შეწყვეტაზე და პარალელურ რეჟიმში დაიწყეს აღვირახსნილი, აი ინტელექტი რო არა აქვს და ელემენტარული გათვლა არ შეუძლიათ, ეს არის გულდასაწყვეტი, თორე ჩემს მიმართ რაც უნდა ის თქვა, პრობლემა არ არის. ქვეყნის ბედი აბარია, ჩვენი ბედი აბარია და დაიწყეს ამათმა ტელევიზიებმა მტკიცება, მე ხო ვიცი ახლა ივანიშვილმა დარიკა იქა და როგორ შეიძლება მაგის პარლამენტში და მიკროფონთან მიშვება უთხრა ამ ერთუჯერედიანების თავისას, ყველა ტელევიზია მათმა დაიწყო მტკიცება, რომ მე რომელიც ჩემი პარტიით 30 წელია ვიბძვი ღარიბების უფლებების დასაცავად, სოციალური თანასწორობისათვის, სოციალურად დაუცველებისათვის, ჩვენ რომლებმაც უფასო საშუალო განათლება დავაკანონეთ და თაობები გადავარჩინეთ, ჩვენ რომლებმაც დენის ტარიფი შევამცირეთ საოცარი ისტორიული მასშტაბით, ჩვენ რომლებმაც ბაღები და სკოლები გაყიდვას გადავარჩინეთ, ჩვენ რომლებმაც სასწრაფო დახმარება აღავდგინეთ, ჩვენ რომლებმაც 80,000 პედაგოგის შემცირებას გადავარჩინეთ, ჩვენ რომლებმაც 25,000 ექიმის შტატი შევინარჩუნეთ, ჩვენ რომლებმაც ტყეები და ვენახები არ გავაყიდეთ და გავაჩეხირეთ სხვადასხვა ხელისუფლებებს ამბობენ რომ სოციალურად დაუცველობის წინააღმდეგ მუშაობ თურმე და ამ დროს ბიძინა ივანიშვილი, ვანო ჩხარტიშვილი, კალაძე, მამაცაშვილი, ისკალაძე რომელმაც დღეს გააუქმა უფასო სასადილოების გაუქმებას აპირებს სხვათა შორის იბძვიან თურმე სოციალურობის გადასარჩენა და გასამდიდრებლად სიღატაკის დასაძლევად თურმე შეუსრულებიათ მათ უფასო ფულის დაპირება, შეუსრულებიათ 150 ფაბრიკა ხარხის მშენებლობა, შეუსრულებიათ პენსიების გასამაგების დაპირება, შეუსრულებიათ ნულოვანი კრედიტები, შეუსრულებიათ 5 მილიონი თვითონ სოფელზე და ამის ყველაფრის წინააღმდეგ ყოფილი ვარ. მე ხლა რა დონეზე უნდა დაკარგო თავგზა შიშისგან. ეს არის პათოლოგიური შიში, ცხოველური შიში, რომ არ სიმართლე არ თქვენი განცხადება. რა დონეზე უნდა დაკარგო? მე მიყურეთ, მე მეჩხუბეთ თუ გნებავთ. სადავო იყო თქვენი განცხადება? თქვენ ფაქტობრივად რაღაც ტიპის სტერეოტიპს ამკვიდრებთ, რომ რაღაც ღარიბი ნიშნავს, რომ ის ადვილად გაიყიდება. ამ ადამიანების ბრალი ხომ არ არის, რომ ისინი ღარიბები არიან? ეს ქვეყნის ხელისუფლების ვითარების გაჭირვებული ადამიანი და ღარიბი ადამიანი, რატომ არის აპრიორი რომ ის გაყიდოს ხმა და გაიყიდოს? მე ვფიქრობ, რომ ხალხმა სწორად გაიგო, მე რა ვთქვი? მე ვთქვი, სულ გაყიდული ადამიანები რომლებიც შეიძლება იყოს მაღალ ელიტაში, მთელი პარლამენტის უმრავლესობის წევრები და მინისტრები ივანიშვილის ბანკის კლიენტები არიან, მევალები არიან. ამაზე უარესი სოცდაუცველი ვინ უნდა იყოს, იმიტომ რომ სული არა დაუცველები, არა აქვს სული, არა აქვს მეობა, არა აქვს დამოუკიდებლობა და ასევე ხდება იმ სოცდაუცველთა სიებში. შეადგენენ ვინც მათ ხმას აძლევს არჩევნების წინ, შეიყვანენ როგორც სოციალურად დაუცველს, აძლევენ ბიუჯეტიდან ქთამს, მიიღებენ ხმას
და შემდგომ უკვე აუქმებენ ამ სიებს ახალ არჩევნებამდე. და ასე მიდის ისტორია, ასე ილევა ქვეყანა და ამისთანავე ახლა ის რა ქვია, დიოგენი იყო სოცდაუცველი და ბომჟი, კასში ცხოვრობდა და დედამიწას აზანზარებს მისი ინტელექტი დღემდე რომ მივიდა მაკედონელი და უთხრა რი დაგეხმარო რა გინდაო და გვერდზე გაიწია მზეზე ნუ მეფარებიო უთხრა სოცდაუცველი იმას კი არ ნიშნავს რომ მას ვინმეზე ნაკლები სულია და მისი სულვილი იყო მისი არჩევანი იყო ახალი შექმნა სოცდაუცველი ნიშნავს უსულო არსებას რომელიც მზადა თავისი ხმა გაყიდოს კუჭისმიერი, ჯიბისმიერი მატერიალური ინტერესებისათვის და ეს უნდა დამთავრდეს და ეხლა ის რაც თქვი მე ეკას გადაცემაში სოციალურად დაუცველები ესია ხომ იმ ადამიანებისგანაა რომლებსაც უჭირთ რომლებმაც ვერ შექმნეს დოვლათი თავისთვის ხელისუფლებამ ვერ შეუწყო ასეთ სოციალურად დაუცველთა სიას და ამ ადამიანებს ყოფთ ერთმანეთისგან ამ სიაში ხომ რეალური ადამიანები არიან რომლებსაც მართლაც უჭირს და მე ვიცნობ მაგალითად ჩემს ირგვლივ არიან ადამიანები რომლებიც ამ სიაში არიან ამ სიაში არიან და სხვათა შორის საარჩევნო პროცესში და პოლიტიკურ პროცესში საკუთარი სურვილით და საკუთარი ნებით იღებენ გადაწყვეტილებას. ამ სიაში არიან ადამიანები, რომლებსაც ვერ მოისყიდი და ბევრი არჩევს რომ არ მიიღოს სოცდახმარება, ოღონდ კი ხმა არ გაყიდოს და ზოგი ამის გამო არ მოდის არჩევნებში რომ პრობლემაც არ შეიქმნას, მაგრამ არც ხმას არ ყიდის, მაგრამ არის ძალიან ბევრი საუბედუროთ სამშობლოთი მოვაჭრე, ხმის გამყიდველი, მეკიტრე, მეკარტოფილე, მეფულე, მეთანამდებობე, რაც ხდება საქართველოს საარჩევნო უბნების წინ, საღამოს, როცა უკვე გაყალბებულ შედეგებს დაძდებენ რესტორნებიდან ხინკალი და ცხვარი და 20 ლიტრიანი შტოფი ეს ხო სირცხვილი, ეს ხო საქართველოს დამარხვა და ამას ხო აკეთებენ მათ შორის იმ სოცდაუცველთა სიაში შეყვანილი არსებებიც, რომლებისაც სამშობლო კუჭია და ავიწყდებათ მათაც და ზევით მყოფ მილიარდერებსაც, ასევე სულიერად სოცდაუცვებული. ჩვენ ხო ვიცით რომ ყველა არჩევნებზე ხელისუფლების სალაროში ფულის გადამრიცხვა დიდრებს ხო ვიცით ბიზნესმენებს ერთი და იგივე ხალხს. მაპატიეთ, რასაც შეჭამენ ავიწყდებათ ამათ 2 საათში ის ფეკალიად იქცევა, რომ სამშობლო უკდოება, რომ მომავალია უკდოება, რომ ჩვენი შვილებია უკდოება და ასეთი ადამიანებს მოუწოდე მე წინა გადაცემაში, რომ ნუ მოხვალთ არჩევნებში თუ გაიყიდებით, შეიკავეთ თავი ერთი არჩევნებისგან მაინც ჯანდაბას თქვენი თავი აიღეთ ის ფული, ოღონდ არჩევნებზე არ მოხვიდეთ, არ გაამბრუნდოთ საქართველოს ისტორია, არ გაამბრუნდოთ თქვენი შვილების მომავალი და სხვათა შორის მაგალითი მოიყვანე, ახლა ამის გაკეთება შეუძლებელია, რა თქმა უნდა, ამას ვიღა გააკეთებს, მაგრამ საარჩევნო ეპოქა როგორ იწყებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპაში, ქონებრივი ცენზი თუ არ ქონდა 40 შილინგი შემოსავალი ბრიტანეთში ვერ იღებდა მონაწილეობას არჩევნებში ეს მაგალითი მოიყვანე მე ცენზი უნდა დაწესდეს იმ ქვეყანაში სადაც უმრავლესობა არის სწორედ ხელისუფლების დამსახურებით გაჭირვებული და პრობლემული კი არ უნდა დაწესდეს მაგალითი მოიყვანე ეკასთან რომ აი ასეთი გამყიდველი ხმის გამყიდველების წინამდე იყო დაწესებული ქონებრივი ცენზი ამას ვეღარ დავაწესებთ ვერავინ მაგრამ ისტორიული მაგალითი მოიყვანე ამათ ხო ზოგიერთებს კაკითხვაც არ უნდა ამერიკის შტატებში ყველგან იყო ქონებრივი ცენზი დაწესებული დემოკრატიის სამშობლოში და მერილენდის და ვირჯინიის შტატებში დაწესებული იყო წესი რომ ძროხები უნდა გამოიყვანა ფერმერს და სპეციალური კომისია ითვლიდა იმ ძროხებს რათა დაედგინათ რომ ის არ გაიყიდებოდა მეზობლის უფასო რძეზე რომელიც შეიძლება იმ კანდიდატის ახლობელს მიეცა აი საარჩევნო შედეგი არის თქვენთვის მორალური ცენზი დავიწესოთ ყველა მორალური ცენზი და არ მიუშვათ ჩვენი ბედის გადამწყვეტად აი ასეთი ბოროტმოქმედების ბანდა რომელსაც ჩვენ ხედავთ და მე თქვენ ნახავთ რომ საქართველოს შვეიცარიას გაასწრებს თავისი ბუნებრივი რესურსებით თავისი ტალანტით რომელიც ჩვენი ხალხის სულშია ჩაგუბებული და თავისი სისწრაფით მომავლისაკენ თუ ჩვენ არ გავანეიტრალებთ აი ხმის გამყიდվել რაოდენობას რომელიც მათ შორის ძალიან ბევრია სოცდაუცველთა რეესტრში ხო საქართველოს მომავალი არ აქვს და მე ეს თქვი ამას ვიმეორებ და კიდევ ერთხელ ვიტყვი ხმის გამყიდველის ხეხვეშ მიწა უნდა იწოდეს კი სულ ერთია მდიდარია ღარიბი ამას საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა სწორედ იმ მდიდარი გამყიდველების გასაყრელად არის საჭირო რომ აი ქვედა სოციაში მყოფმა პირმა არ გაყიდოს ფულზე თავისი ხმა აბოლოს არ მოვიდეს საჩვენებში იქნებ პოლიტიკურმა სპექტრმა ვერ იპოვა ამ ხალხთან მისასვლელი გზა ვერ დაარწმუნა ეს ხალხი რომ არა მოქმედ არსებულ ხელისუფლებაზე, არამედ სხვა პოლიტიკურ ძალებზე, არა და შედეგის თვალსაზრისით, რომ ხედავთ, ნახევარზე მეტი არის ოპოზიციის მხარდამჭერი კრიტიკულად განწყობილი. ხომ არის ასეთი შედეგი? უბრალოდ სახელმწიფო პარტია არის ყველაზე მაღალი პროცენტი აქვს სხვა პარტიებს შორის და ასე საარჩევნო სისტემა შემდეგ ასე ლაგდება. უთხრათ სიმართლე. ჩვენ უნდა ვიაროთ ილიას გზით.
მთლად ახლა ვერ გავიმეორებთ ილიას, იმიტომ რომ ის განმეორებელი იყო, მაგრამ უნდა იმ ზრდით ვარ და სიმართლე უთხრათ, ხო, აი სარკეში უნდა ჩავიხედოთ. ბედნიერი ერთიდან დაწყებული. ეხლა ყავს ჩვენ ახლობელი. მაგალითს მოიყვან. ონკოლოგიური დაავადება ქონდა. ყდებოდა ქალი საწყალი, ქრივი ქალი. გაუკეთეთ ოპერაცია. ეხლა ამას ვინაობას ხო არ ვიტყვი რა. ოპერაცია გაუკეთეთ. ქიმიოთერაპია, ყველაფერი გადარჩა და სოც დაუცველთა სიაშია შეყვანილი და მიდის ყოველ არჩევნებზე და ხელისუფლებას აძლევს ხმას. ამომიღებენ სოც დახმარების სიიდან. რა უნდა უთხრე ახლა მას დამონებული ეს ადამიანი ნაყიდია. ხელისუფლებაში ამის პრობლემა და არა იმ ადამიანებში, რომლებიც მაგრამ ხო ადამიანებშიც არის პრობლემა, კაცო, მარტყოფში ჩავედი შარშანცინ, ერთი გაჭირვებული საყვარელი ხალხის დამონათება და ამიტომ ამ ტიპის საყვარელი ოჯახი ძალიან 8 ბავშვი, ანგელოზები დარბიან და ის არა აქვს ეზო შემოღობილი და მე ვთხარი ამ ბავშვებს მწვანილი ვიტამინები ხო უნდა და შემოგიღობავთ ეხლა იმ მავთულბადის ყიდვას რა უნდა და კი შევძლიდით შემოგიღებავთ არა სოს დახმარებას მოიხსნიან რას ლაპარაკობთ რით შემოღობო აი რა დონეზე მიიყვანეს აი ამ პრობლემაზე ბევრი საუბრობს ხალხი ამისათვის ვიბრძოდით ჩვენ 30 წელი აი ოლიგარქიის წინააღმდეგ და დღეს ხედავ ტელევიზორი ჩავრთე და ღმერთო მიშველე იმედი რომლის მფლობელია ლიბერტი ბანკის მესაკუთრე რუხაძე რომელიც პენსიონერებს წილში უზის და მოახრჩო პენსიონერები პროცენტიანი ვალით და მილიარდები იშოვა ჩვენი მოხუცების ბედით სიუჟეტს მიმზადებს რომ თურმე ჩვენ ლეიბორისტული პარტია და მე სოციალ-დაუცველების წინააღმდეგ ვიბრძვით გადავრთე რუსთავი 2 და ღმერთო დამიფარი ასევე მისი დამფინანსებელი ჩხარტიშვილი ვანო რომელმაც წაიღო ჩვენი ანაბრები მილიარდები წაიღო და დღესაც ფოთის შემოსავლებს სახში მიეზიდება აი ეს რუსთავი 2-ის დამფინანსებელი რუსთავი 2 მისი პირით მაცხადებს სოციალ-დაუცველების ნებად რა ქვია მტრად თითქოს მეწამიღია ეს ანაბრები სიუჟეტი რაც თავარი ახლა აღარ არის საუბარი პირველ არხზე რომელსაც ჩვენი ჯიბიდან ვინახავთ და რომელიც ივანიშვილის ინტერესებს ემსახურება და მთლად სასწაულს გეტყვით ეს ალტინფო გაუხსნიათ ამ პრორუსულ საოკუპაციო შტაბია იქ იყო ზუსტად თან ერთიგივე სიუჟეტები იყო ყველგან მე დავწმუნდი რომ ივანიშვილი მართლა არის პუტინის რეზიდენტი სადავო იყო თქვენი განცხადება თქვენ ფიქრობთ რომ არაფერი სადავო არ იყო მე ყოველთვის ვამბობ და ვიტყვი რომ ხმის გამყიდველი არის სამშობლოს გამყიდველი გინდა სოციალ-დაუცველებში იყოს გინდა ხელისუფლებაში იყოს ის არის სამშობლოს გამყიდველი მის ფეხქვეშ ვიმეორებ და თავზეც მიწა უნდა იწოდეს ხმის გამყიდველი არის ამ ფრაზაში არ იყო არ არის სადავო ეხლა მე ამის თაობაზე ვიდიპლომატო რა დიპლომატიაზეა მან დარგედავები გაყიდეს სამშობლო რომელიც ეხლა უნდა იყოს გამოჩენებული დააქციეს და დაამშვიეს ხალხი აი იმის გამო რომ აი ამ კატეგორიის იმედი აქვს რომ მივლენ ისინი და ხმას მიცემენ ამიტომ შემომეგობრებო სანამ თვით განწმენდა არ დაგვეუფლება ჩვენი ქვეყანა ფეხზე ვერ დადგება თვით გაწმენდისას აუცილებელია სიმართლის ვისაც სიმართლის მოსმენა არ უნდა გადართოს იმედზე რუსთავზე ალტინფოზე ამ ალტინფოს ჭაჭე აფინანსებს ხო იცით კრემლიდან პირდაპირ კი მაგრამ ამ ჭაჭეზე საქმე რატო არ არის აღზრული მეკითხები რეჟიმს რომელსაც პროდასავლურად მოაქვს თავი საგარეო დაზვერვის რეზიდენტურის უფროზე რომელიც საქართველოს მიმართულებით მუშაობს უკვე 30 წელია აღვიებს მეგრულ სეპარატიზმს მილიონებს იღებს ამ ბინძურ საქმიანობაში ქმნის პარტიებს მე აჭერინებს იმ პარტიის ლიდერებს აქ ამათაც დააჭერიებს რა გონია თქვენ რომ ის ფული შეიტყაპუნოს სახში რატო არ არის საქმე აღზრული ალექსანდრე ჭაჭიაზე ერთხელ მოაწყო ამიმა რა ქვია ალტინფო მიტინგი და მოკლეს ლექსო ლაშქაროვამ კოლელების ჯოგიაში იქ შეყრილი და ესენი მასწავლიან მე ეხლა მეზე ერის დაცვას და ღარიბთა ინტერესების დაცვას ეს პარაზიტები ეს პუტინის პარაზიტები ესენი ბატონ შალვა 40 წუთიანი ამ ალტინფოს ვეღარ წარმოვიდგენდი რომ ამ კანალია ჩაერეოდა თვალებს არ უჯერებდა ამათ რა გაუნდოდა ვერ გავიგე აი აქედანაც შანს რომ ბიზინა ივანიშვილი არის პუტინის რეზიდენტი თავისი ტელევიზიებით იმედი რუსთავი 2 ალტინფო პირველი არხი ფაქტიურად ოკუპირებული ვარ ჩვენ არა მარტო ტერიტორიულად, არამედ პოლიტიკურად ანექსირებული ვარ და ეს ჯაჭვები უნდა გადავწყვიტოთ. ესე რომ გადავწყვიტოთ, აი ეს ხალხი, ვინც აი ამ სოცდახმარების გამო თუ თანამდებობის გამო თუ პრივილეგიების გამო არ უნდა შინაგანად, მაგრამ მიდის და ხმას აძლევს აი ამ ქვეყნის მტრებს. აი ისინი რომ დაადგებიან სწორ გზას, მე გადავრჩები და ისინი იქნებიან ჩვენი გადამრჩენები. როცა პირველად არ მესმის თქვენ სუნებაში, არჩევნების შემდეგ საყვადურები იყო რამდენიმე
ძველი არჩევნების ვამბობ ასევე იყო მეგობრებო, მოდი ახლა ობიექტურად თქვათ რა, ფულის დარიგება დაიწყო ჯერ ასლან აბაშიძემ, ხო გასულთ აღორძინების სახელით ტომბრები რო რიგდებოდა ფქვილის და როგორ დაეტაკა ეს ხალხი იმ ტომბრებს და ასლანა მერე მოხვეთა $1 მილიარდი წავიდა მოსკოვში და აგერ მეორე პირით სოშვილი ყავს ბედნიერად არის ახლა და ფეხებზე წვიდივარ, ხო? და ის ხალხი აპროტესტებდა და იმ ხალხის პროტესტმა გამოიწვია რომ ასლანი გასაქცევი დარჩა. ეს გაპროტესტება მერე უკვე მაშინ იყო როცა ასლანმა თავის საქმეები გააკეთა უკვე როცა მაპატეთ ბებერო გაუპატიურეს საკეთე მერე დაადეს კარებსო რომ გაუპატიურებენ ქვეყანას და ხალხს დასაზღვევენ მერე გინდა გააპროტესტა და რაც გინდა ისქენი რომ გააფუჭებ. მერე იყო მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს ეს ორი ბანდიტი თოფაძე და ტყემალაძე გამოვიდნენ არიგეს ლუდი არიგეს ფული მერე გამოვიდნენ ახალი მემარჯვენეები ახალი პარაზიტები არიგეს ფული მერე ცხონებული ღმერთმაცხონოს ბადრე პატარკაცშვილი გამოვიდა და ახლა იმის ფულებზე გაიყიდე მერე გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი ახლა იმაზე გავარდნენ და ეს არ არის სათქმელი ეს არ უნდა ვთქვათ ჩვენ ეს უნდა დავმალოთ დავმალავ და ისეთი მეოთხე სტადიის სიმსივნე დაემართება ამ ქვეყანას რომ მისგან არაფერი აღარ დარჩება პოლიტიკური 2003 წელს რევოლუცია მოხდა და მიხეილ სააკაშვილმა 90% ლამის გაიმარჯვა და ფული დაარიგა 2003 წელს რო არ დაეფინანსებინა ბიძინა ივანიშვილის პუტინის დავალებით ეს რევოლუციის პროცესი ვერაგვითა რევოლუციას ვერ გააკეთებდნენ როგორ ჩამოიყვანდნენ მიხეილ სააკაშვილმა ფული ანუ ისტორიიდან მიხსენებ უფულო ლიდერების რა უფულო ლიდერებია საუბარი სააკაშვილი არის იგივე ოლიგარქიული ჯგუფის ლიდერი ოღონდ ნუ გარკვეული პოლიტიკური მოტივაციით შეიძლება შემდეგ იშოვა მისმა გუნდმა ფული მაგრამ 2003 წელს ის იყო მანამდე შევარდნაძის ლიდერები იყვნენ რა შევარდნაძის ჯგუფმა იშოვა ესენი იყვნენ ხელმძღვანელები სააკაშვილი იყო შევარდნაძის პარტიის ლიდერი ჟვანია იყო შევარდნაძის პარლამენტის თავმჯდომარე ეს სუხელისუფლება იყო. ანუ თქვენ ამბობთ რომ საქართველოში ყოველთვის ყველა დროს ამომრჩეველი ფინანსური ინტერესის ერთადერთჯერ მოხდა ამომრჩეველი ახლა მთლიანად ყველა ამომრჩეველი კი არა მნიშვნელოვანი პროცენტი და ეს პროცენტი იზრდება პროგრესულად ყოველ არჩევნებზე. თუ თქვათ 15% იყო აი ამ მოტივაციით, ანგარებითი მოტივაციით ხმის მიმცემი, შემდგომ არჩევნებზე ხდება 17, მერე ხდება 20, მერე ხდება 23 და დამთავრდა საქართველოს გაელია, კაცო და ეხლა რაზეა საუბარი? ხო, ამასთან დაკავშირებით გამახსენდა ხვალ ორი მიშას პროცესია, საქალაქო სასამართლოში ერთი ექს-პრეზიდენტ სააკაშვილის, რომელიც მართლა პოლიტიკური პატიმრია და რომელიც განთავისუფლებას ნამდვილად ვითხოვთ და მეორე ჩვენი ახალგაზრდულის ლიდერის მიშა ქუმსიშვილის, რომელიც დაიჭირეს იმის გამო, კი, იცნობთ, იმის გამო, რომ დენის ტარიფის გაზდას აპროტესტებს უწყვეტლივ ის და ჩვენი ახალგაზრდული სემეკის წინ და ამის გამო დაიჭირეს და ხვალ ასამართლებენ მას. ამიტომ ვისაც დრო ექნება ახალგაზრდებს განსაკუთრებით გაიაროს სოლიდარობისათვის ბატონშალვა იქნება ადამიანს სოციალურად ეს ტარიფი მარტო ლეიბორისტებს კი არ აინტერესებს და სოციალურად დაუცველებთან ბატონშალვა იქნება პოლიტიკოსები ნაკლებად მუშაობენ ნაკლებად მიდიან ნაკლებად უხსნიან რატომ არ ფიქრობთ რომ ნაკლებად რატომ მივდივართ დიანა ერთ არჩევნებში მე შემოვიარე 730 სოფელი სადაც მიღებდნენ დიდი სიყვარულით ეხლა მე ხო ვიცი რომ აი ვინც ხმას არ მაძლევს იმასაც უყვარვარ ძალიან ბევრს ეს ვიცი და მეც მიყვარს ისინი უსაზღვროდ მაგრამ ეხლა არ შეიძლება რომ ეს თქვა ეხლა ოჯახში რომ ამჩნევ რაღაცას ანგარებას ან ცოტა გადაცდომას ხო ეუბნები შვილს ძმას დას ეხლა ესევე ეუბნები მე თორემ რაც უნდა ისქნან კაცო კი ბატონო ეხლა მე არავითარი დიდი ინტერესი არ მაქვს რადგანაც ოქროს პერიოდი გაუშვა ხალხმა ხელიდან იმის გამო რომ ჩვენ არ აგვირჩია თავის დროზე ნუ პარტია აგერ ფეხზია და მუდმივად მზად არის მოგებსახუროთ მაგრამ მე ახლა ადამიანი ვარ ხო რაღაცა გახუნდა რაღაცა გაცვდა მაგრამ ეხლა ეს რო არ გითხრა და ეს შეცდომები და ეს ანგარებითი პროცესი კიდევ უფრო მოედოს შემდგომში ხო დამთავრდება ჩვენი ქვეყნის საქმე მაშინ ჯობია მეგობრებო რომელიმე დიდ იმპერიას შეუერთდეთ გადავრჩევით მაინც დემოგრაფიულად აი ახლა დღეს გამოქვეყნდა ტრაგიკული ცნობა გადააჭარბა პირველად 30 წლის მანძილზე გარდა ცვალებამ დაბადებას და იბადება 123 ბავშვი 2021 წელს კვდება 160 კაცი ეს არის კატასტროფა ეს არის უკვე ფაქტობრივი გადაშენების დაწყება ერის რომლის სათავეში დგა ბიძინა ივანიშვილი თავისი ბანდით აი ეს ბანდა რომ მოვიცილოთ ჩვენ ეშმაკს არ უნდა შევეკრათ ზავითა არ უნდა მოვკიდოთ მათ ვერცხლს ხელი მეგობრებო კი ბატონო ეს არის არა ნათელაშვილის სურვილი და ამბიცია ეს არის ისტორიის სათქმელად გინდათ 40 წუთი თუ აი თქვენ ამბობთ რომ პარლამენტში რომ თუ შეხვალთ და რომ შეხვალთ პირველი რასაც მოითხოვთ ეს არის 40 წუთიანი მიმართვა მოკლედ როგორც ხვდები მაინც გადაწყვეტილება არის პარლამენტში შესვლისკენ ფიქრობთ რომ ოცნება რაიმე ტიპის ხელშემშლელი ფაქტორი ექნება ჩააგდებს ან უფლებამოსილებას შეგიწყვეთ ვიდრე შეხვალთ უკვე გამოაცხადეს რომ შეიძლება იფიქროს კანონის მიხედვით შეწყვეტაზე რა თქმა უნდა ეხლა ამათგან გასაკვირვი რა არის იეჭერენ პანტაპუნქტით აგერ ლიდერებს და ხალხს სხვათა შორის მინდა
აღნიშნო დღეს რომ ვერ გაბედეს დაპატიმრების ვერდიქტი ბატონ ჯაფარიძეზე, ხაზარაძეზე და წერეთელზე, რა თქმა უნდა ეს კარგია, მაგრამ ნუ დამშვიდდებით. ივანიშვილის თავში უამრავი ტრიუკია ვერაგული, ზაკრული, მით უფრო რომ შეკვეთა ამ ადამიანების დევნაზე მოსკოვიდან არის მოსული ანაკლის სპორტის გამო, სადაც შიშობდნენ რომ ნატოს და ამერიკის გემები შემოვიდოდნენ, პოლიტიკური შეკვეთა, გარდა ამისა ბიზნეს მტრობა აქვს ივანიშვილის ამ ჯგუფის მიმართ, რომ ვერ შევიდა წილში მათ ბანკში და რა თქმა უნდა შეეშინდა დასავლეთის რეაგირების, როგორც ვიცით, TBC ბანკი მანჰეტენზეა უოლ-სტრიტზე დარეგისტრირებული და იქნება და იქვე ინახება მისი მილიარდების მოპარული ივანიშვილის და იმ თავისი მილიარდების უსაფრთხოები შეეშინდა. მაგრამ საომავლოდ სიფთხილეა საჭირო, უამრავი პროცედურები აქვს, სადაც შეიძლება შეცვალონ ეს გადაწყვეტილება და გადავიდნენ პატიმრობის ზომებზე, ამიტომ ბრძოლის გაგრძელება საჭიროა. მთელი ქვეყანა უნდა ჩავთვალოთ, რომ დაპატიმრებული ყავს ამ ბანდას და ერთად დგომა, საერთო ხმიანობა ჩვენ გაგორღოვინებს ამ ხუნდებს და ამ ჯაჭვებს და აი იმ გალავას დაგვანგრევინებს, რომელიც შემოგვარტყეს გარშემო და ეს დასანგრევი აუცილებელია. ბატონ შავა, თქვენ პარლამენტში თუ შეხვალთ და როცა შეხვალთ, იქ რამდენიმე საკითხი დგას დღის წესრიგში. ერთი არის მაგალითად სააკაშვილთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნა და თუ არ ვცდები, ერთი ხმა სჭირდება 50 იმისთვის, რომ ეს კომისია დარეგისტრირდეს. ასევე სხვა კომისიების სხვადასხვა თემაზე არის იქ მოიაზრება, მათ შორის 5 ივლისის მოვლენების შემსწავლელი და ასე შემდეგ. ამ ტიპის მზაობა წინასწარ გაქვთ, რომელზე იქნება თქვენი ხმა, თუ ეს არის პროცესი, რომელსაც შესვლის შემდეგ დიანა, იმედია თქვენ ეჭვარ გეპარებათ, რომ მე ყველაფერს მოვაწერ ხელს, რაც ივანიშვილის რეჟიმს ამხელს და მალე დაამთავრებს. მათ შორის ამ კომისიასაც და სხვა კომისიებსაც და უამრავი აი 5 ივლისის კომისიას მაგალითად პრეტენზია აქვთ, რომ ვიღაცეები, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაზე, რომ არ აწერენ ხელს ამ კომისიის შექმნას. რატო უნდა მოაწერონ ხელი? კაცი პირდაპირ ეთერში ატყიეს თმით. ეს არ არის წამება და მანიაკალიზმი, აბა რა უბედურებაა. ვინ შეიძლება ამაზე არ მოაწეროს ხელი, ჩემთვის გაუგებარია. თუმცა იქ ვითომ ოპოზიციის სახით შედან, აი საცოდაობაა რა, ჩავიდნენ, ჩაიხადეს უკანალი ცხინვალთან და შევიდნენ პარლამენტში შეიყვანეს, ერთხელ მოწიეს, რომ გაეღიმა და ჩაკაიბდნენ, დღემდე გაღიმებულები არიან. ზურაბ ჯაფარიძეს თუ გულისხმობთ, ის აღარ არის პარლამენტში. რამ შეიძლება ჯგუფი ერთია, ხო და ეხლა ეგია, რომ ნარკომანებს რო ვირჩევთ იმ პარლამენტში, ვიღაცა ფულიანებს რო ვირჩევ და რო გონია რომ ისინი ჩვენზე იმუშავებენ, აი ეგ არის. ეხლა ჩემზე აძლევენ ინტერვიუებს ეხლა და იქ ვითომ რაღაცას იმას რა აცხადებენ, ის ერთი ქალბატონია კიდევ რესპუბლიკელების გაზრდილი, არ მინდა დავასახელო, ის იკვინება კიდევ მწარე და ეხლა მას ქვია ოპოზიცია? ოპოზიცია ნიშნავს იმას, რომ ოპოზიციურ საწინააღმდეგო ფრონტს რეჟიმის მხარი დაუჭირო. მაგრამ ეს ხომ არ ნიშნავს, რომ ხოძზე მეტად ხოცი ხარ, აბა ოპოზიცია. იმ კონკრეტულ ფრონტზე ვიღაცას თუ არ ეთანხმები, ამაზე თვალის დახუჭვას გულისხმობს ეს? არა, რა თქმა უნდა, არ დავეთანხმები იმაში, რომ ხელისუფლება უნდა ეკუთვნოდეს ხალხს და ოლიგარქულ ჯგუფებს. ჩემის ღრმა რწმენიდეს ასია, ყველა პარტია, ვისაც დღეს ხედავთ იქ, არის ოლიგარქებიდან დაფინანსებული და გამოშვებული. ყველა ოპოზიციურიც მათ შორის და ბრძოლა მიდის არა იმაზე, რომ ხალხი იყოს კარგად, არამედ თვითონ იყვნენ კარგად და მათი ბიზნესი გადაიფორმონ, მათი პოლიტიკური ძალაუფლება თვითონ წაიღონ. ამიტომ ერთადერთი ალტერნატივა გააქვთ ლეიბორისტული პარტია. თუ ამას დაინახავთ, ხო კარგი, ვერ დაინახავთ, კი ბატონო, ღმერთმა დიდი დღე და ნათელი გზა მოგცეთ, მაგრამ ძალიან მეეჭვება რომ რაიმე კარგი გველოდებოდეს ჩვენს გარეშე სამწუხაროდ ალტერნატიული პარტიები არ გაქვთ, ვინც დაიცავს სოცდაუცველებს, დაიცავს შრომელებს, დაიცავს უმუშევრებს, დაიცავს ახალგაზრდობას, დაიცავს ინტელიგენციას, დაიცავს პედაგოგებს, დაიცავს ექიმებს, დაიცავს პენსიონერებს. არ ყავთ ეგეთი პარტია თქვენ. ყავთ ვიმეორებ ოლიგარქებისაგან დაგეშილი და დარეგისტრირებული პარტიები, თავიანთ ჯიბეზე ორიენტირებული და პოლიტიკური ვნებების დაკმაყოფილებაზე აგებული და ეხლა ეს თუ ვერ დავინახეთ 30 წელია მეგობრებო, არ ამგონია ეხლა ჩვენ ხალხს კოსმოსური მასშტაბის საზრუნობა ქონდა ყოველთვის, იცოდა დედამიწის გულში რა ხდებოდა და რა ხდებოდა შორეულ კოსმოსში და რა ხდებოდა ადამიანის სულში და ამას არ დავკარგავდით. უბრალოდ მოდი წინა პლანზე გადმოვიტანოთ აი ეს დიდი სულიერი საგანძური რაც აგვაქვს და ვერცხლს უარი უთხრათ განსაკუთრებით არჩევნების დღეს. ვინც არ უნდა ვიყოთ ეს სოცდაუცველი თუ სოცდაცული. ძალიან დიდი მადლობა შალვა ნათელაშვილს, ველოდებით თქვენს ხმას. წარმატებები დიანა, დიდი პარლამენტში, როგორც ჩანს, აქეთკენ მიდის გადაწყვეტილება. რომლებიც უსაზღვროდ მიყვარს, მიუხედავად იმისა, ხმას მაძლევენ თუ არ მაძლევენ, მაგრამ სევერტელი რო არ თქვა ეს არ შემიძლია. კი ბატონო, მადლობა შალვა ნათელაშვილს, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საღამოს ეთერის სპონსორია ავიატორის გენერალი აჭარაბეძე. აჭარაბეძე.
საღამოს ეთერის სპონსორია ბენზილო